არის ბრბო და მათი მართვა შეიძლება ინსტინქტით. მოდით მივიქნებით ბრბო და გავხდეთ საზოგადოება. საერთოდ მიმაჩნია, რომ ადამიანს შეუძლია გამოცუროს ნებისმიერი ტალღიდან სურო მეცხრე ტალღა იყოს. ამიტომ მოდით ვისწავლოთ ცურვა. ყოველ ორშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე მურუშკინას პოდკასტი რადიო იმეცე. გადაცემის სამდგენია ვილა პროვანსი სიღნახში. დაგვირეკეთ 551-4217-10. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მორუშკინას პოდკასტია პირდაპირ ეთერში. 20 დღეზე ნაკლები რჩება არჩევნებამდე და ზუსტად ამიტომაც არ მინდა რომ ვისაუბროთ საარჩევნო გარემოზე. იმიტომ რომ რაც უფრო ვუღრმავდებით ამ თემას, უფრო მეტია და უფრო დიდია აგრესია. არის ქვეყნები, მithumetes ჩვენ ვისწრაფით ევროპისკენ, სულ ამას ვამბობთ, ევროპული ქვეყნები, სადაც ისე მიდის და მოდის არჩევნები, რომ ადამიანებს შორის ურთიერთობა არ ფუჭდება, ოჯახები კონფლიქტის ზონაში არ არიან ერთმანეთთან და ზოგადად ძალიან მშვიდობიანად გადადიან აი ამ რატომღაც მტკივნეულ მომენტს. წელსაც სამწუხაროდ საქართველოში არჩევნები ასოცირებულია რაღაცა გარკვეულ კატასტროფასთან, ორივე მხარე ამტკიცებს, რომ არა ისინი, მაშინ ყველაფერი ცუდად იქნება და აი ამ ნიადაგზე უფრო და უფრო იმატებს აგრესია. მე მინდა ჩემი ძალიან ძვირფასი მეგობრის და თან ჩემი ბიძაშვილის სიტყვები მოვიყვანო, გია ყარყარაშვილის, რომელმაც თქვა შემდეგი ფრაზა: მიუხედავად იმისა, რომ აფხაზეთის ომში ძმა დავკარგე, მე ერთი წუთი არ მქონია აგრესია აფხაზების მიმართ და ყოველთვის მზად ვარ შერიგების ხელი გავუწოდო. ზოგადად მიტევება, ზოგადად აი მობიერი ადამიანური პოზიცია ყოველთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. მე მინდა დღეს ამ თემაზე ვისაუბრო მეცნიერთა მკვლევართან, ერეკლე შონიასთან. ყველამ კარგად იცით, რომ ჩემი ძმა არის შესაბამისად, ეხა ძალიან დიდი ფარსი იქნება თქვენობით საუბარი. ერეკლე, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ მოხვედი, იმიტომ რომ ვიცი, რომ ახლა შენი კვლევები ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან არის დაკავშირებული, მაგრამ მინდა რომ ვისაუბროთ იმ აგრესიაზე, რომელიც შემდეგ უკვე გადადის რაღაც უმართავ ფორმაში. მithumetes დღეს ისეთი დღეა, ერთი წელი გავიდა მას მერე, რაც ხამასსა და ისრაელს შორის აი ესეთი მორიგი უმძიმესი დაპირისპირება მოხდა და პრაქტიკულად დღეს ელოდებიან პასუხის გაცემას, რა მოხდება ირანი, პალესტინა, ახლო აღმოსავლეთი მთლიანად, ისრაელი. აქეთ ჩვენ ვხედავთ წრთნები ტარდება, რუსეთი წრთნებს ატარებს პრაქტიკულად, აგერ ჩვენს ყურთან ახლა ხლოს. უკრაინა სულ უფრო მძიმდება, უკრაინის მდგომარეობა და ვხედავთ, რომ ყოველდღე ახალ ტერიტორიებს კარგავს და თითქოს მთელი მსოფლიო და რა თქმა უნდა არ დაგვავწყოს ამერიკის არჩევნები მოახლოებული, რომელიც იგივეს უქადის ამერიკელებს რაღაცა საუბარია სამოქალაქო დაპირისპირებაზე, რომელიც შეიძლება იქ გაჩნდეს. რატომ მივიღეთ ასეთი აგრესიული ფონი? ეს არის უბრალოდ იმიტომ, რომ ზოგადად ადამიანები ვართ ასეთი, თუ რაღაც გარკვეულ ფაზას გადის ჩვენი პლანეტა, რა ხდება? ხო, ნუ დავიწყებ, იმიტომ რომ მოგესალმებით, ჩემო მეყოლულებო. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ზოგადად აგრესია არის დამახასიათებელი კაცის მოდგმისთვის დაბადებიდან. ეს ეხმარება, ეს აგრესია გადარჩენაში, ხო, ეს ყველამ ვიცით, მაგრამ ყველაფერს აქ თავის ზომიერება. აი ზომიერება როდის გადაიჭა, ესე იქნება ამ ზომიერებას როდის გადაცდება საზოგადოება, როდის არა, ზუსტად დღეს მაგაზე გვაქვს ჩვენ შეხვედრა საუბარი. ეს არის, რომ რა ხდება საზოგადოების განვითარების დროს და ამისთვის პატარა შესავალი უნდა გავაკეთოთ. ანუ აქ მოყვანილი დღეს მაგალითები ადამიანთან დაკავშირებით, ოჯახთან, სახელმწიფოსთან, პლანეტასთან თუ ასე შემდეგ, ეს პრაქტიკულად ჩვენ უნდა განვაზოგოთ ცოტა, რომ ესე მუშაობს, ყველა შრეში მუშაობს გარკვეული მომაწესრიგებელი კანონები და დამახასიათებელი წესები, ესე ვთქვათ, მაფორმირებელი წესები მოქმედებს ყველაფერზე. აქვს თავისი რაღაცა წესი. და ვარქვათ, ეს მორწმუნეების შემთხვევაში ეს არის უფლის კან წესები გარკვეული დამარეგულირებელი. ეს არის თუ ვინც არ არის მორწმუნე და ის გვისმენს და ათეისტის შემთხვევაში ეს არის მატერიალური გარემოს განვითარების ობიექტური წესები.
თუ ეს ადამიანები ვინც ბუნებაშია დაბადებული და გაზრდილი და საერთოდ არ იცის არც მატერიალიზმი არც იდეალიზმი, მისთვის ეს არის ბუნების კანონები, რომელიც რო დავაკვირდეთ ხო, იმიტომაც არის ეს მეცნიერება ესე, რომ თუნდაც ის მეცნიერებაში აღმოჩენილი კანონები, თუნდაც ატომსა და ელექტრონს შორის როგორ მოქმედებს ემთხვევა თურმე დედამიწას და მთვარეს შორის ურთიერთობას, ადამიანს და ადამიანს შორის, მთავარ ძირითად ადამიანს და დამხმარეს შორის, დიდ სახელმწიფოს პატარა შორის. ამიტომ არსებობს გარკვეული წესები, კანონები და ვარქვათ სამყაროსეული, რომელიც არეგულირებს ამ ყველაფერს. ავარქვათ კაცობრიობა, რომელიც ახალგაზრდა ცივილიზაცია. აი ეს კაცობრიობა მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში ჩამოყალიბდა ესეთ იარაღის კეთებელ არსებად, იმიტომ მას ჭირდება გარკვეული თავდაცვითი მომენტები, მათ შორის აგრესიის მომენტი, მათ შორის ყველაფრის ქცევა იარაღად, რომ დაიმკვიდროს პლანეტაზე თავი, განვითარდეს და რაც უფრო წინ მიდის ეს კაცობრიობა, მით უფრო რაც ჩვენ ვეძახით ევოლუციური მომენტი, რაც ჩვენ ვეძახით პროგრესის მომენტი, ტექნიკური პროგრესი. არა, მით უფრო აღსი არა, თვითონ ცივილიზაციის განვითარება იზომება არა მისი დაუშვათ მარტო ტექნიკური განვითარებით, ან ევოლუციური განვითარებით, თუნდაც ბიოლოგიური სახეობის, არამედ თვითონ მორალურ რაღაც ზნეობრივი რაღაც კანონებით, რომელსაც იგი ამკვიდრებს. რატო ეხლა რაც უფრო მეტად ძლიერდება ცივილიზაცია, თუნდაც ტექნოლოგიური თვალსაზრისით, ტექნიკური თვალსაზრისით, ხო, ის ფლობს დაუშვა თუ ძველად ხიდან აკეთებს და შვილდის არს, ქვიდან აკეთებს და ნაჯახს და რკინიდან სატევარს და ასე შემდეგ, უკვე იგი განვითარდა, გაიარა გარკვეული ეტაპები განვითარების, როგორც ეს თქვა მორალური რაღაც საფეხურები მასში შემოვიდა რელიგიის სახით, რელიგიების სახით დედამიწაზე, ყველგან არის გაბნეული ეს წესები და ყველგან დევს გარკვეული ჭეშმარიტება, ასევე ტექნიკური სახით განვითარდა. თუ ტექნიკურმა მხარემ გაასწრო განვითარება ზნეობრივს, მაშინ გამოდის, რომ დღეს რა მდგომარეობაც გვაქვს, რომ ჩვენ გვაქვს ატომური იარაღი თუნდაც იმდენი, რამდენიმეჯერ შეგვიძლია დავანგრიოთ დედამიწა, გამოვწვათ ჯანგბადი მასზე, მაგრამ ამის შემოკავებელი მომენტები არ არის ხოლმე და ამიტომ ეს შეკავების არ ქონა, აი ზნეობის არ ქონა, გაწონასწორების არ ქონა, ну ესე ქრის პრობლემებს და ეს პრობლემები იქნება განსაკუთრებით, როცა დედამიწა შედის კრიზისულ პერიოდში. ან ჩვენ მაგალითად რეგიონ, ჩვენს კრიზისული პერიოდი რაც არის, დაახლოებით წარმოიდგინეთ დაძაბულობის ზონაში შედის, ახალ გამოსხივებებში, ახალ ძნეხში. ასევე ჩვენ რეგიონალური მოთამაშეები, რეგიონები არის რო გარკვეულ სირთულეებში შედის, ხო გაგვიგია რომ დედამიწას არის ცოცხალი ორგანიზმი, ასევე ის ცოცხალი ორგანიზმი სუნთქავს დავარქვათ, ავანტყოფობს, იძაბება და აი ესე იმ ადგილებში სადაც არის დაძაბულობა, ну, вот как мезерების ინსტიტუტ გეოფიზიკის ენით, ეს არის ტექტონიკური რღვევები, ეს არის ადგილები, სადაც დედამიწის ქერქები ერთება ერთმანეთთან, აი მოძრაობა ამ ქერქის და აქედან გამომდინარე დედამიწის შუაგულიდან ამოფრქვეული გამოსხივება თუ სხვადასხვა ქიმიოფიზიკური, ну, რაღაცა დავარქვათ, პროცესი მიმდინარეობს უფრო აქტიური. აი ზუსტად ის არის ის ადგილები, სადაც მარადიულად ხდება ეს, ანუ სამ დედამიწა არსებობს და იგი ვითარდება, იგი იზრდება, იგი ცოცხლობს, იგი აქტიურობს, ასე შემდეგ და იგივე ზემოქმედების ქვეშ არის თუნდაც მზის სისტემის, აი იმ ადგილებზე ზუსტად გადის ის ტექტონიკური რღვევები, ქერქები სადაც ერთება და იმ ადგილებშია ზუსტად იმ თების წამოწევა, თების ზრდა, როგორც არის კავკასია, როგორც არის თუნდაც სამხრეთ ამერიკის ტები, როგორც არის ჩინეთი და ასე შემდეგ. ამიტომ აი ამ სიტუაციებში ამ ადგილას მაცხოვრებელი ადამიანი დაძაბულობის ზონაშია. თუ სტეპებში მაცხოვრებელს არ აქვს ეს დაძაბულობა, ეს ადამიანები ჩვენთან არსებული ადამიანები, იგივე ბალკანეთში, იგივე ჩინეთის სტეპებში და მთიანეთში და ასე შემდეგ, ველგან ესენი არიან დაძაბულობაში. ანუ შეიძლება უფრო ემოციურად აღიქვან. ესენი არიან, ხო, ამათი ორგანიზმები არის ადაპტირებული აქ ცხოვრებას, ათასობით წელი ადაპტირებული ცხოვრებას, თუნდაც შე კავკასიის მაგალითზე ვისაუბროთ, ვინმე მაგრამ შოვინიზმში არ ჩაგვითვალოს. უბრალოდ მაგალითად მოვიყვანოთ. აქ ჩვენ ათასობით წელი ვართ ადაპტირებული ამ გამოსხივებას, ამ დაძაბულობას, ამ სამყოებს, ამ ურთიერთობებს და აქედან გამომდინარე ჩვენ ამას უძლებთ. ამიტომ მომხდური წავა, წამოვა ის ვერ უძლებს ხანგრძლივად აქ ყოფნას. მეორე, მესამე, მეოთხე თაობებში უკვე პრობლემები ექნება და იგი ამ პრობლემების გამო გამოხშირვის რაღაც სტადიაში ახოლმე და ეს კი გინდა თუ არ გინდა აქ ვერ ჩერდება, აქ ვერ იმკვიდრებს თავს. ამიტომაც არის რომ ბევრი დიდი ეს თქვა სახელმწიფო და იმპერია აღარ არსებობს და ჩვენ ისევ ამ ადგილზე ვართ, რომ ჩვენ აქ ვართ ადაპტირებული ყოფნას. ამას თუ მოვაბავთ რელიგიურ წარმოდგენებს,
თემე მითებს და ასე შემდეგ, ნუ ეს ყველაფერი ამზე აძლიერებს ამ ვერსიას. ანუ მოდი ესე მარტივიენით რო ვთქვა, ისინი ვინც ჩამოდიან და გონიათ რომ რაღაცა გარკვეული ვთქვა, შეიძლება საქართველოსზე კონდეთ გავლენა, რაღაც დიდი ქვეყნის დიდი წარმომადგენლები, ხო? რაღაცა პერიოდის მერე შენ როგორც ამბობ, ვერიტანემ თქვა, აი ამ ჩვენ წიაღში ყოფნას და აგრესიას გამოხატავენ. შეხოთეშოს მე მინდა გითხრა, ორი დღის წინ იყო ძალიან, ხო, თვით ნგრევა და მერე ანგრევენ გარშემო ყველაფერს. ანუ ჩვენი მიწა ვერ იღებს უცხოებს. Ну, ეს არის ეს მარტივად რო ვთქვა ესეა და აი პატარა მაგალითს მოგიყვანთ, რომ ეს ჩაზარდა 60-იან 70-იან წლებში. მაგალითს ბორჯომის ხეობაში მაცხოვრებელი ხალხი მაშინ შემოწდა და აღმოჩნდა, რომ უჯანსაღესი ხალხია. ასევე ბორჯომის ხეობაში ცოტა ხნით ჩასული ხალხი, ერთი თვით ჩასული ხალხი, ესენის მათი ჯანმრთელობის სტატუსი იწევდა ზემოთ. მაგრამ ის ხალხი, რომელიც იყო იქ მიმაგრებაში გარკვეულ, ნუ დაუშვათ ისე პროფესიულად გადაგზავნილი იყო ან მასწავლებლად, ან ექთნათ, ან შემდეგ მათ კონდათ შერყეული ჯანმრთელობა. ანუ თვითონ აი ეს დაძაბული გეოლოგია, რომელიც არის და აიქიდან გამომდინარე ეს არის ხრიმა მიწისქვეშა წყლები, ეს იქნება დაუშვათ გამოსხივება სხვადასხვა, საკვები კიდე პირდაპირ ადგილობრივი საკვები, ეს ენდემური ჯიშები მითუმეტეს, ესენი არიან პირდაპირ მატარებლები იმ ყველაფრის, რაც არის მთელი მენდელევის სისტემის, რომელიც აქ ანებში, ხო? ანუ აი ამას შეგუებული ადამიანი ამ საკვებს, ამ ჰაერს, ამ წყალს ეგუება მისი ორგანიზმი და იტანს ამას და ათუ დაუშვათ ხანძლივად არის კი ბატონო, ცოტა ხანი თუ შენ არ ახარი შეგუებული და ჩადიხარ და ამას იღებ როგორც წამლად, მაგრამ თუ შენი ორგანიზმი ათასობით წელი ვერ ეგუებოდა ყოფას, შენ ჩადიხარ, გადადიხარ, ერთ წელი, ორი წელი ცხოვრობ, მაშინ ხანძლივად ამ წამლის მიღება და ამ რაოდენობა გამოსხივების მიღება თუნდაც მას ააპირთით აავადებს ორგანიზმს. ანუ ყველაფერს მოგახსენებათ, არ არსებობს ერთი პანაცეა, ყველაფერს შეიძლება თავის დოზირება და აი ამ დოზირების თემატიკაზეა. მე დიდ დოზას ვარ შეჩეული, აქ მაცხოვრებელი ეთნოსი 8000 წელი ღვინო მომყავს, ყურძენი მომყავს და ღვინოს წურავ და მე ვარ შეჩეული ჩემი ფერმენტების გამომუშავებით, ჩემი ყველაფრით. ამ დროს სხვა ნაცია აქ მოდის და კითხება, სიამონებას იღებს, ხინკალსაც ჭამს, მაგრამ ხო, მაგრამ ფაქტია, რომ მისი გენოტიპი, მისი ორგანიზმი არ არის შეგუებული თურმანაც იმ ფერმენტებს, რომელიც არის საჭიროც ამ ღირის გადასამუშავებლად. ამიტომ ყველაფერს აქ თავის დანიშნულება. ეს ახლა ფიზიოლოგიური ნაწილი გავიარეთ ჩვენ, მაგრამ მსგავსი სათ ფიზიოლოგიური ნაწილისა, ეს არის ადამიანის ეთნოსის, ადამიანის ეთნოსის ერის საზოგადოების და ასე შემდეგ ამ ყველაფრის დანიშნულება, რითვისაა დაბადებული, რას არის შეგუებული, რა ფუნქციონალი აქვს, არა თუ მარტო რეგიონალური ვიწრო, ამეთ ზოგადად საკაცობრიო ორგანიზმში რა როლი უჭირავს მას და იქიდან გამომდინარე ეს ეთნოსი როგორ უნდა იზრდებოდეს, როგორ უნდა ცხოვრობდეს და როგორ უნდა იმართებოდეს, მართვა დაწყებული ეს ვთქვათ განათლებიდან დაწყებული დამთავრებული რაღაც მსახურებით, სახელმწიფო მოღვაწეობით, ხო? აი ამ ყველაფერში, როცა არის სწორედ გაწყობილი სისტემა და როცა არის გონივრულად მოწყობილი და ჩვენს წინაპრებს ეხლა რომ აკვირდებით, უფრო მეტი გონიერება ჰქონდათ, ვიდრე დღევანდელ მთელს მსოფლიოში ყოფამ მეცნიერებს, აღმოჩნდა ის, რომ როცა სწორედ აი წარმართული სისტემა დაწყებული ზღაპრებიდან, დაწყებული განათლებიდან, დაწყებული და ასე შემდეგ, გაგზელებული ასე შემდეგ, ასე შემდეგ, გაგზელებული სახელმწიფო მმართველობით უმაღლეს წერტილი დაუშვათ ამ ყველაფრის, ანუ თუ სწორედაა და მაშინ ყველაფერი ლაგდება თავთავის ადგილზე და ის აგრესია, რომელიც არის ადამიანებში, საზოგადოებაში, ეს ჯერტი არის სწორედ მართული და ზომიერების ზღვარშია. რომ თელი აი როცა იცი რომ შენ გარემოში ხარ, რომელიც არის არათუ სტეპები, არათუ რაღაც ჩეხეთი ან რაღაც ისეთი ადგილები, სადაც შედარებით ადვილია სიტუაცია, ხო? არამედ აი თებისში ხარ და ამ დუღილში ხარ და შენი ამ დუღილს რო გაუძლო, აქ უნდა იცხოვრო, აქ უნდა იყო ადაპტირებული, ნუ შეგუებული უნდა იყო ქართულად რო ვთქვათ. და აქედან გამომდინარე მთელი სისტემები, აწყებული კვებიდან და მთავრებული სახელმწიფო სისტემებით უნდა აწყო შენს ფსიქოგენოტიპისთვის შესაბამისი, რაც ბოლო 30 წელი და მეტი 200 წელი ჩვენ ამას ვერ ხედავთ, სუსხვისი დიქტატის ქვეშ ვართ და დაწყებული კოლონიალური ფსიქოლოგიიდან დამთავრებული სისტემებიც, რომელიც უშუალოდ ჩვენ ფსიქოგენოტიპზე არ არის მორგებული,
აი ესეთ მრჩევებს მას შორის ამ ყველაფერში ვიხარშებით, რაც ეფექტური არ არის და კი, უყურე, ყველაზე ნაკლებად მინდა პოლიტიკა შევეხო, მაგრამ იძულებული ვარ რომ რაღაცა მაგალითები მოვიყვანო. ხო, უყურე, და არ ვიცი მე მაყურებელმა რამდენად უსმინა ალიევის გამოსვლა. ხა, როდესაც ვამბობთ კავკასიაზე, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანი როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთამაშე, ხო? Ну, ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში კავკასიის მართველი, რომელიც გამოირჩევა გაწონასწორებული ბუნებით და ეს არის მართლობა ჯერ კიდევ მამა ჰეიდარისგან, ხო? Ану, ეს არ არის, თქვა, ადამიანი, რომელიც რაღაცა 4 წელია პარლამენტში ზის ან რაღაცა საუკუნოვანი გამოცდილება გამოჯახს და უცებ ის გამოდის ძალიან აგრესიულად და ამბობს, რომ ან თქვენ კავკასიას შეეშვებით და მიმართავს გარკვეულ ძალებს, ან ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ თქვენი ფეხი კავკასიაზე აღარ იყოს. შეიძლება ქვეცნობიერად, შეიძლება ცნობიერად. ეხლა რასაც შენ ამბობ, ამას უნდა ძალიან მაღალ დონეზე მეცნიერებთან კავშირი, რომ მეცნიერებთან კავშირით გამოდიოდეს რაღაცა მნიშვნელოვანი. ეხლა დღეს რო გადავხედავთ დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრს, ხო, ეხლა იქ მეცნიერება ახლოსაც არ მისულა, ხო? ხომ არ არის ესეც, აი ეს, აი ესეთი საუბარი ერთ-ერთი კავკასიის თავკაცის გამოწვეული ამით, რომ შეგვეშვით, ყველა გადით, ჩვენ პრობლემებს თავად მიხედავთ, დაგვანებეთ თავი. სხვა შემთხვევაში ჩვენ არავინ არ ვისხდებით გულხელ დაკრეფილი და ეს იქნება აუცილებლად პასუხი აი იმ თქვა ქცევებზე, რომლითაც იმართებოდა მთელი აი ეს წლები 30 წელი მით უმეტეს კავკასია. სხვადასხვა ტიპის ლიდერები, სხვა, ნუ ხა, სომხეთის ლიდერი უფრო სხვანაირად, მაგრამ ფაქტია, რომ ყველა რაღაცნაირად რეაგირებს შექმნილ სიტუაციაზე. ანუ რეგიონი არ დარჩა, რომელიც ასე მშვიდად ელოდება არჩევნებიდან არჩევნებამდე, როგორ გაივლის. არჩევანებიც ლაკმუსის ქაღალდივით არის, ხო? ხა, შეიძლება სულ არაფერი არ მომხდარიყო და ისე-ისე გაგრძელებულიყო, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცა განსაკუთრებით გააქტიურდა ჩვენს დედამიწაზე. რა არის ეს? რა არის ამის წინაპირობა? ხო, ზუსტად მაგას შესაქმენ, როცა დედამიწა შედის კრიზისულ პერიოდში, როცა მას გარკვეული ეს ციკლური რაღაც სირთულები მოსდის, დასაბულობები, რომელიც შეიძლება საუკუნეში ორჯერ ან სამჯერ იყოს, შეიძლება ათას წლეულებში იყოს ერთხელ ან ორჯერ და ხო, ამიტომ ჩვენ ძალიან საინტერესო პერიოდში ვართ. ასევე წინა საუკუნეში იყო ორჯერ მაინც ან სამჯერ მაინც ესეთი კრიზისი, ორჯერ მსოფლიო დონის, მესამეც მსოფლიო დონის, ოღონდ ნაკლებით კი ვილის მსოფლიოსთვის და იმ საკვანძო ადგილებში, იმ ტექტონიკას რაც ერთ ერთმანეთში გვქეუნები, როგორც ვამბობთ, ზუსტად ბალკანეთი და თუნდაც საქართველო კავკასია, ზუსტად იქ აის ტექტონიკა, ვამბობთ, რომ ემთხვევა გეოპოლიტიკას, ზუსტად აქ გადის ხოლმე ის ხაზები, ზუსტად რომელიც 1000 წლეულები და ახლობი არ ინაცვლებს ეს ტექტონ, ანუ სადაც გარის ნაპრალი, იქ არის ამ ზუსტად, თუნდაც აი მდინარე როცა არის ხოლმე სასაზღვრო ზოლების დადგენა, მაგალითისთვის მდინარეებს მიუყვებიან და ერთხარეს ჩემი, ერთხარეს შენია. ასევე ნაპრალი დედამიწის, ხო, სადაც არის ქერქი, დედამიწის ქერქის შეერთება, აი ეს დაძაბულობა ზუსტად იქ აღდგის ცივილიზაციური ჯახი, რომელიც ხდება. იგივე სიტუაცია, იგივე ბალკანეთი, მეორე მარტო არა, პირველი დავიწყოთ, პირველი მსოფლიომი, მთელი ჯახი მოხდა. აი არსებობს ესეთი ქალაქი სარაევო, მე ნამყოფი ვარ იქ და იქ ხართ, მთელი საუკუნის სიმძიმეს გზნობთ, რომ სარაევოდან დაიწყო პრაქტიკულად სამი მსოფლიო ომი დაიწყო სარაევოდან. ერთი დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, ერცგერცოგი როცა მოკლეს მაშინ იქ და ფრანც ფერდინანდი და იმას მოყვა მთელი ეს ჩაბმა იმპერიების და პირველ მსოფლიო ომში გაგახსენებს, რომ ძალიან დიდი სიხარულით მიდიოდნენ, რომ აი ღირსება, აი სიხარული, დიდი პატრიოტიზმი და პირველ მსოფლიო ომმა პრაქტიკულად ევროპა დააქცია და ანგრია ყველანაირად, წამოწია წინ ცოტა ამერიკის როლი მაშინ და საბაგიროდ თვითონ ევროპაში სამი დიდი იმპერია დაიშალა, დაინგრა, ესაა ავსტრო-უნგრეთის, ესაა ოსმალეთის და ესაა მაშინდელი რუსეთის იმპერია. მერე მოხდა ამის რეანიმაცია და უშოთ რუსეთის იმპერიის, მაგრამ რას ვამბობ, ამან მოიწვია და გამოიწვია დიდი ცვლილებები, ძალიან დიდი დაძაბულობა, რეაქციის პერიოდი, რომელსაც ასევე მოყვა მეორე მსოფლიო ომის, აი ეს თავის დაკომპლექსებული კიტერის მომენტი და ეს ყველაფერი ღირსება, ეს გერმანლიერის შელახული ამის აღდგენით, ზუსტად ამ მოტივმა გამოიყვანა ფაშიზმი მაშინ არენაზე და საბოლოო ჯამში მეორე მსოფლიო ომის წინაპირობა იყო ის პირველი მსოფლიო ომი, ანუ იზევის საწყალი.
სარაევოს აზე დაიწყეს. და თან არ დაგვაწყეს რომ მაინც ჰიტლერი ეზოთერიკული იდეებით იყო შეპყრობილი და კავკასიის მთებისკენ მოდიოდა და მისი ერთ-ერთი იყო კავკასიის მთები. ნუ გადაუხროთ და მესამე მსოფლიო ომი რაც არის დაწყებული, რაც არის შესული უკვე ცხელ ფაზაში, ჩვენ ვიტყუებთ თავს და ველოდებით აი როდის დაიწყება კიდე და შიშია და ასიანუშ ეს დაწყებულია იგივე პანდემიებით, იგივე ამომებით რაც ხდება მათანყველებობები და სუბერნობა. ზუსტად ეს მეორე მსოფლიო ომის გავიხსენოთ საიდან დაიწყო. ორი აი ესეთი გეოპოლიტიკური ორი არე. ერთი არის კავკასია, რომელშიც დაიწყო 87 წელს ეს მოვლენები სომხეთ და აზერბაიჯანს შორის, მერე ჩვენთან გადმოვიდა ეს ეროვნული მოძრაობები, მთელი ამბები, ეს ომები და ეს შიდა ომები და შიდა ზღვაზე მასშტაბური გარდილი მოთამაშეები იყო ჩაბმული სამხრეთ კავკასია და ამავე დროს ბალკანეთი. აი ზუსტად ის ბალკანეთი იყო, სადაც ასევე სარაევოს ბომბვა და ასე შემდეგ და აფეთქება ბაზარში იყო უბრალოდ და მერე მოყვა ამას იმ დიდი ქვეყნის დაშლა და პრაქტიკულად ხო, ну აი პრაქტიკული დაშლა მოხდა რა და იქ უფრო გათამაშდა რელიგიური ეს რა ბანკო. ჩვენთან გათამაშდა უფრო ნაციონალური ბანკო და აი ეს 35 წელიწადზე, ну დაახლოებით 12-13 წელიწადი ისინიც იმ გაყინულ კონფლიქტში არიან და ჩვენც. და ეხლაც ხო, აი ეხლა ეს რაც არის ეს პერიოდი ეს არის ის შედეგები, რომელიც ბალკანეთში იყო. ეს შედეგები, რომელიც ახლა თუ კავკასიაში მეტნაკლებად მოგვერიენ, ხო? და ჩვენ არ ვთვლით დამარცხებულად ჩვენ თავს, ჩვენ მაინც ბრძოლაში ვართ ხანძრივში, მაგრამ თუ მოგვერიენ ბალკანეთში მოხდა გაყინვა ამ კონფლიქტის, მოხდა ასევე ჩვენნაირად გაყინვა და საბოლოო ჯამში იქ დაცილი პროცესები აღიარება ამა თუ ამ ქვეყნის თუ ეს იმ სუჩი ჩვენთან გადმოეცემა ეკოსავი და ჩვენთანაც იგივე ხდება ხო ზედამეზობლებთან და მიმართებაში და ჩვენში და კონფლიქტებთან მიმართებაში. ანუ პრაქტიკულად ერთი და იგივე ადგილები იწვევენ დაძაბულობას. ახსევე ერთი და იგივე ადგილები აი ამ დაძაბულობის შედეგად ადრე გადიან პროცესებს, ვიდრე მთელ დედამიწაზე ეს პროცესები განვითარდება. აი წარმო სასიგნალო ვერსიასაც ვეთვართ. ეს არის პატრონ ლაბორატორიები და ვარქვა სამყაროსეული, ეს და ვარქვა რომ ჩეულებრივად როგორც საზოგადოებაში ადამიანებში არის ერთ-ერთი წინასწარმეტყველი აღორიან სამი ასევე დედამიწის მასშტაბით ეს ზონებია წინასამეტყველური, იგივე ტიბეტი ავიღოთ, იგივე აქეთ ამხარე, იგივე ბალკანეთი ასე შემდეგ, იგივე სამხრეთ ამერიკა, რომელიც ვერ მშვიდდება ვერასდროს და სულ გაატრიალებები და სულ ის რევოლუციები მოარის და აქედან გამომდინარე როგორც ადამიანებში არის ესე ვთქვათ წინასამეტყველი, ეს ზონებია წინასამეტყველური და ჩვენ ადრე გავდივართ პროცესებს, ადრე გასული პროცესებია ჩვენში, ჩვენ ტყავზე გადატანილი მთელი ეს აგრესია, სიგიჟე და ზოგჯერ ის ხოლმე როცა ვაკვირდებით ამ საზოგადოებრივ პროგრესებს, როგორ საზოგადოება რომელიც შვიდა ცხოვრობდა, ყველა ძმა იყო, ყველა კეთილი იყო, ყველა კარგი იყო, ყველა ნაჭამი იყო და რამ გადარია ესე რომ და უშუალოდ იქ თავ საჭრის ყურებს, საჭრის ხვირს, საჭრის რაღაცა ომის დროს და ასე შემდეგ და რომ გადახვიოთ თელ ისტორიას კაცობრიობის მასე იყო, როცა მოწესრიგებულია და მას მოწესრიგებას მორალი და რაღაცა საზოგადოებრივი მოწყობა თუნდაც განათლება აწესრიგებს, მაშინ ნაკლები პრობლემები გავდივართ ამ აგრესიულობის პერიოდს, როცა არა და როცა აღვირახსნილობა შემოდის და ეს აღვირახსნილობა არ არის მარტო რაღაცა იქ რაღაცა სექსუალური მომენტები და არა, ეს თუნდაც ბოლო პერიოდის რო გავიხსენოთ 40 წლის წინანდელი პერიოდი, თუნდაც ფილმები რომელშიც იყო ზალადობა, გაგახსენებთ რომ ერთხელ ამერიკაში ფილმა მთელი საძმოები ჩაითრია, საძმოების გაჩენა და ამის მოტივაცია გააკეთა და ამიტომ აქედან გამომდინარე მერე კაი ხანი კიდე ვერ დაлагდა ეს ყველაფერი სამსახეთს კიდე ფეხზე არ დადგა. ბევრი ფილმი, აგრესიული ფილმი და ბოლო პერიოდში კიდე ჰოლივუდში რაც იყო გადაღებული, ყველა ტიპის ეს იგივეთ სამყაროს დასასრულის ყველა ტიპის ფილმი გადაიღეს. ბიოლოგიურად რო სრულდება რაღაც ბიოლოგიური რაღაც სცენარები მაგალითად გააქტიურდნენ და შხამების გამოცება დაიწყეს. იქ არმადეგედონია, იქ ვიღაცა, იქ ვიღაცა და თან რომელიმე მხარე ამას ყოველთვის იდეოლოგიურად იყენებს, რომ მე მაგარი ვარ, მე გადავარჩემ გასაბრიობას. იმიტომ რომ ჯერ ჰოლივუდის ედაც წინსწრებით აშუქებდა ყველაფერს, რაც მე შეიძლება მომხდარიყო. იმიტომ რომ თქვა პირდაპირ რომ ამერიკამ გაგვასწრო ჩვენ ანალიტიკური სამსახურების არსებობაში
მათ არ დიდი სამსახურები დაახლოებით 1000-1200-1500 კაციანი დაახლოებით სამსახურები, სადაც ყველანაირი ანალიზი დაწყებული ჩვეულებრივი ანალიზიდან, სუფსვოტ ანალიზიდან დამთავრებული რაღაცა კიდე გზნობადი მომენტებით არის მთელი ინფორმაციის მიღების ესე იგი საშუალება არის. ეხლა მეორეა როგორ ამას იყენებენ და ამკვე დღევანდელ პოლიტიკაში როგორ იყენებენ, იმიტომ რომ ფაქტია რომ ეს აქვს და ამი ყველაფრით მართავდნენ ამდენი წელი, თუნდაც ჰოლივუდით მართავდნენ, ხო, ეხლა რა ხდება ჰოლივუდში მოხსენებად და აქედან გამომდინარე გარკვეული ესე თქვა ეს არის ინფორმაციული გარკვეული წნეხი, ინფორმაციული წყაროების რაოდენობა, რომელიც ფსიქიკაზე რომ მოქმედებს და მრავალი წყაროა და მრავალი ფილმია ადამიანებს, მით უმეტეს ის ადამიანებს, რომელსაც ძლიერი წარმოდგენა აქვს ან ძლიერი ტვინი აქვს, ესე იგი მათში გარკვეულ მოდელებს იმისი რომ ეს ძლიერია, რომ არმაგედონს ბრიუს ვილისი გადაარჩენს და ასე შემდეგ, რომ აუცილებლად იქ თეთრი უნდა იყოს და შავი კაცი უნდა იყოს, ანუ შავკანიანი უნდა იყოს ერთად და გადაარჩენენ და ჩვენ და უნებურად რადგანაც 30 წელი აღარ ვფიქრობთ არაფერს და მივედინებით რაღაც ინერციის. ხო, ანუ ამ ყველაფერს პირდაპირ ჭამთ, განანალიზება და გააზრება არ ხდება საერთოდ, რომ ამ იდეოლოგიის უკან არის. ან თუნდაც ჩვენ ჩtildeელი მეგობრის იდეოლოგიის ქვეშ რა არის, იმ სერიალები ყველაფერი, რომლებიც სულ არის დაკავშირებული ან ქუ კანონიერ ქუნდებთან, ან მილიციელებთან, პოლიციელებთან, ხო და ანუ უნდა მიხვდეთ ხალხს, ან ნაუშვეთ იგივე ჩვენი სამხრეთელი მეზობელი, რომელიცაც იქ სულთნებზე და ანუ ისტორიულად თუნდაც ვებზოდით იმ ხალხის ცხოვრებას და იმას გვაყვარებს პრაქტიკულად, ხო და ამიტომ ჩვენ უნდა მიხვდეთ, რომ ყველას აქვს თავის ცხოვრება და აქედან გამომდინარე თავისი ინტერესი და მოვიდათ, რომ თუ ჩვენ გონიერება ჩავრთოთ, ჩვენ ინტერესი ჩავრთოთ და აქედან გამომდინარე ავაწყოთ მთელი სისტემები, ავაწყოთ დაწყებული კინო და რომელიც პრაქტიკულად გვწარია. რომ ერთი ნორმალური კომედიაც ვერ გადავიღეთ 30 წელი. ხო, როგორ შეიძლება ერმა, რომელიც ესეთ შედევრებს გვინდა კინოში, ერთი ნორმალური კინოს ვერ გადაიღეთ კომედია. სანამ გადავალთ, მე უბრალოდ არ მინდა ეს მომენტი გავშვა ხელიდან. შენ თქვი, რომ აი ამერიკას მართლა რეალურად ძალიან ბევრი ანალიტიკური სამსახური აქვს, სადაც ხედან ათასობით ადამიანი და ფიქრობენ როგორ და რა და რაღაცა ანალიზი დაიწოს. ხა მამაშენი თალიშონი 96 წელს 95-ში იყო პენტაგონში და მაშინ როდესაც ჩამოვიდა საოცრებები მოყვა, რომ არის ძალიან ბევრი დაფარული ესეთი ლაბორატორია, სადაც ყველაფერზე მუშაობენ და ყველაფერი აინტერესებთ. ხომ არ არის, როდესაც საუბრობთ, რომ არსებობს კიდე ჩრდილოვანი მთავრობა. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს რეალური მთავრობა, პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები, არსებობს ჩრდილოვანი სოფლიოზე ლაპარაკობთ, ჩრდილოვანი მთავრობა. ხომ არ დაფიქრდა ეს ჩრდილოვანი მთავრობა და ჩვენ ხედავთ, რომ სადღაც 74 წელიწადში ცვალებადობა ხდება ხოლმე იდეოლოგიაში და მიხვდა რომ ლიბერალიზმი უკვე სადღაც ამოწურვათ ფაზაშია და გადასულია ძალიან ზედმეტობაში და იგივე ხალხმა შემოგთავაზა ახლა კონსერვატულ ყაიდაზე გადასვლა. ანუ როგორ შეიძლება ჩვენ ერთხელ გაიღვიძეს ავსტრალიაში, გერმანიაში, პოლონეთში და ჰოპ უნგრეთში და თქვენ არა, კონსერვატული ფლანგი გვირჩევნი, აღარ გვინდა ლიბერალები. ხომ არ არის და ჩვენ გჯერა იმისი, რომ ვაიმე ის ცუდები იყვნენ ლიბერალები და ეხა კარგები მოვიდნენ კონსერვატორები და ის იმას კიბერ ხვდებიან, რომ შემდეგ ეს ყველაფერი წლების მერე, 30 წლის მერე, 40 წლის მერე ინკვიზიციით დასრულდება. როგორც უკვე ერთხელ და ორჯერ და 1000 ჯერ გაიარა დედამიწა, მაგრამ არ დაასხდნენ მეცნიერები და არ გამოთვალეს თუნდაც რამდენ წელიწადში ერთხელ არის აი ეს ცვალებადობა. რამდენ 10 წელში ერთხელ ლიბერალიზმიდან კონსერვატიზმზე გადავდივართ და შემდეგ ისევ პირიქით. და ის ჩრდილოვანი მთავრობა, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ ნამდვილად არსებობენ ადამიანები, რომლებიც გაცლებით უფრო ჭკვიანები არიან ვიდრე მოქმედი ქვეყნის პრეზიდენტები, ამისთვის იმართება ხოლმე დაოსიდან დაწყებული ძალიან ბევრი თქვა ფორუმები, სადაც ყოველას ერთად დაუძახებენ და აი ესე ერთი ხელის აქნევით ეუბნებიან, წელს შენ ამას გააკეთებ, შენ იმას გააკეთებ და ასე შემდეგ. ანუ სულ სხვა ხალხი მართავს. მეც ახლა ძალიან შორს ვარ იმას რისგან და ისე გავკეთე შობირდით, რომ ეხა ისევ დედა დაუძახებთ მამას მამა და აღარ გვინდა ეს საშუალო რაღაცეები. ასე არ არის და ჩვენ რა თქმა უნდა, აი ეს ყველაფერი ერთმანეთზე რეაგირებს ბუმერანგის პრინციპით, ხო? ჩვენ ვაღიზიანებთ დედამიწას, დედამიწა გაგვაღიზიანებს ჩვენ და საბოლოო ჯამში შეიძლება რადგან მაინც ატომი არსებობს დედამიწაზე და ეს არის ალბათ მაინც ერთადერთი ყველაზე მარტივი საშუალება, რომ პლანეტამ დაასრულოს სიცოცხლე. აი შეიძლება ამ ზნეობით მივიდეთ იმ წითელ ხაზამდე, რომლის გადაკვეთას ერთხელ
კინაღამ მოხდა კარიბის კრიზისი იყო და ღმერთმა დაგვიფაროს რომ აი ახლა მოხდეს იგივე. ხო, იმიტომაც ვამბობთ ახლა მე ასე ხელზე არ წამისწრია რომ მე მართველი ქვეყნის ამ ფსილოვან მეთოდებს უბრალოდ მე უყურებ ამ ყველაფერს უკვე საზოგადოებრივ ჭრილში როგორც თლიან ორგანიზმს კაცობრიობას. ამ სიტუაციაში იქ არიან ადამიანები, რომლებიც არიან წარმართველი, არიან დამხმარე, ყველანაირი კლასები და ასე არსებობენ თავისთავად. უბრალოდ მე უყურებ როგორც თლიანობას, როცა სისტემა სახეობა დედამიწა თავის აი ამ თავის მასონები, თავის გლეხები, თავის მუშათა კლასი, თავის ყველაზე. ხო, იერარქიული სისტემა. როცა დედამიწა თავისი ცოცხალი ნაწილით ატომები და ყველაფერი შედის გარკვეულ დაძაბულობის დროს, კრიზისული პერიოდია, ანუ არამდგრადობის პერიოდია, სამ ერთიდან გადავა მე ეს ამიტომ ეს კაცობრიობა და ეს სისტემა ხო მთელი ორგანიზმი საკაცობრიო არ იცის რა მოელის რა როგორ შეგადაიაროს კრიზისი მას ეშინია იგი ფლობს გარკვეულ მცირე ინფორმაციას და ფიქრობს რომ ვინმეზე ცოტა უკეთესია ხო მაგრამ ეს იმ კრიზისთან შედარებით დაუშვათ რასაც გადის დედამიწა და მით უმეტეს ახლა კი ციკლურობა დათვლილია გარკვეული გარკვეული წარმოდგენები არსებობს ბოლო 200 წლის განმავლობაში ამ მეცნიერებამ დაკვირვების ხრივ ცოტა წინ წაიწია, მაგრამ არავინ დაწებული ეს ეკრება ჩოულებრივი ქუჩის დამლაგებელი თუ დამთავრებული აი ვიღაც იმ მასონით, რომელიც ის და რაღაცის მართვას ცდილობს, მიწიერად რაღაცას ცდილობს, რაღაცას ის სხვა რაღაც პროცესებში ჩაებას, სინამდვილეში კაცობრიობა ფასდება როგორც ერთიანი ორგანიზმი და მისი განვითარების დონე ის დაბალია. არ არის და აქედან გამომდინარე ყველა ეს სისტემები რო არსებული თუ ჯერჯერობით ამოჩიტვის ფაზაში მყოფი, მაგალითისთვის ამდენი წელი ხო, ამდენი 100 წლეული, 2-3 წლეული, იყო გადანაწილებული ასე თუ ისე დამიწაზე გავლენების სფერო და ეხლა ეს განვლების სფერო ყანყალებს, იმიტომ რომ ახალი მოთამაშეები შემოდიან და მოგი აი თუ გავიხსენოთ თუნდაც აი საუბრებს რომ ვინ მართავს მას, მთელი ეს ჯოხია მასონებს წყლება სინამდვილეში ხდება ის რომ ჩინეთში შემოდის ასპარეზზე ჩინეთში ხდება პირველად კოვიდის დროს აი წაქცევები ამ ღმეების ყარაულების და იქიდან დაიზრა დომინოს ეფექტი რომელმაც მოშალა დღევანდელი ზონასწორობა დედამიწაზე ანუ ჩინეთის სწორი მესიჯი იყო რომ თუ მინდა მე გაგანადგურებ საწარმო ძალები იყო გადასრული ჩინეთში და ეხლა ჩინეთი წინ იწევა ამიტომ აქ არა მაქვს ის კატეგორია იმ კატეგორიებში არ საუბრო ვინმე კარგია ვინმე ცუდი უბრალოდ მასონ ისო აი მართველელიტას გარკვეული წონასწორება ეცლებათ და შემოდის ახალი სრულიად გაუგონარი გაურკვეველი ბევრი ცდილობს რომ გადაეწყოს და რაღაცა თქواس რომ თელ დედამიწას მართავენ ესენი მაგრამ შეგახსენებთ სტალინის მაგალითს რომელმაც მინიმუმ 70 წლით მათი აქტიურობა ერთმა ადამიანმა თავის პატარა ჯგუფთან და გააჩერა ანუ ეს არ უნდა შევხედოთ ეს რომ ყველას გმართავს ჩინეს იმენ ეს ნას მასონური რაღაცა ლოჟა იყოს ხო? ამიტომ ეს არის კაცი ადამიანები, რომლებიც ცდილობენ წარმართონ პროცესები, რომლებიც ცდილობენ რომ დოულათი გადმოინაცილონ თავისთვის, თავის ხელში აიჭირონ მათ შორის ფინანსური ნაკადები და ყველაფერი, მათ შორის ეხლა რაც მოდის ეს ელექტრონული ფული და ყველაფერი ყველაფერი. ამიტომ ეს არაფერი არ არის იმ მასშტაბ კოსმიურ მასშტაბთან შედარებით, ეს აღიქმება როგორც ერთმთლიანი კაცობრიობა და აი როცა უკვე ვიღაც გადაწყვეტს ჩინით რომ რაღაც მართველი ელიტაში რომ მე ეს არ მიიღებს ან მიიღებს და უშოთ ამდენი მილიარდი ადამიანის აქ არსებობა იმას ზუსტად იმ ადამიანს არავინ არ ეკითხება ზემოთ ამიტომ ეს ადამიანის გასარჩევი არ არის აქ რამდენი მილიარდი იქნება ადამიანებს შეუძლია შეუძლია ბატონო ანუ ადამიანებს შეიძლება განათლებით რაღაცა შემოიტანონ და რაღაცა აკონტროლონ თავის ყოფა თავის პოპულაცია თავის რესურსების განანაწილება მაგრამ ის რომ ვიღაცამ სხვის მაგილოდ გადაწყვიტოს ჩაერიოს სხვის ცხოვრებაში ესეთი მაგალითები ბევრი იყო ისტორიაში მათ შორის იყო გიტლერის მაგალითი როცა უკვე გეტოებში როგორ აერჩინათ ებრაელობა არიცოდნენ და დაიწყეს შეიკრიბა ყველაზე საუკეთესო ნაწილი გერმანელი ერის და დაასხდნენ დაიწყეს გადარჩენა როგორ ვარჩინოთ როგორ ვარჩინოთ არა როგორ გავწყვიტოთ ტყუები ძვირი გაქრება გაზვაგენები პატარა იმის იქნება წარმადობის იქნება რა და მაშინ გამოიგონეს ციკლონბე და მე უკვე კრემატორიები მოყვა ამ ყველაფერს და ანუ როცა რაციონალიზმა გადაძლია ჰუმანიზმს როცა რაღაცა ზნეობას გადაძლია ამ იმავე დროს გადაიხარა სასწორი არ გერმანიის ხარეს არამედ საერთოდ ქვის ხანაში ყოფილი 80 წელი გავა და ანაბელა ბერბოკი გააკეთებს განცხადებას
გერმანელები ყოველთვის ებრაელების გვერდში დგავართ. ანუ მისი მართლა გვერდში დგანა, მარტო. მართლა გვერდში არ დგანან. ამბეთ ზოგჯერ რაღაცა ეხმარებოდა ხოლმე, მაგრამ ა გერმანელებს არ უნდა გადავამტრიოთ ჯოხი, ეს არის ზოგად საკაცობრიო დაავადება, რომელიც არის ამ პარტავნება დავარქვათ, ვიღაცაზე მაღლა, ვიღაცაზე მეტი ვიცი, ვიღაცაზე მაგარი ვარ, ეს არის უბრალოდ გერმანელ ერსზე მოხდა გადამტრევა ამ ჯოხის და გერმანელი დაჩაგრულიდან დადგა, კულტივაცია მოხდა მისი არასწორად და ამ არასწორე კულტივაციამ ეს აუშლიცები და ეს უბედურებები გამოიწვია და ამიტომ აი ახლა არათუ მარტო ებრაელზე აი ვამბობთ რომ ებრაელები მოყვენ ამ სიტუაციაში, ამიტომ ზოგად საკაცობრიო ჭიძილია კარგსაც უჩორის რა და თუნდაც როცა არის ქრისტეზე საუბარი, ზოგიერთი რომელიც არის ძალიან კონსერვატ იულიან ძალიან რაღაცა ამეტანი ურა პატრიოტი ისაც ამბობს რომ აი ებრაელებმა მოგვიკლეს ჩვენ ქრისტე ჩვენ მართლმადიდებლებს და ესე არ არის, ეს არის ეს არის კაცობრიობის ავი და კაცობრიობის დადებითი მხარე და არ არის ჯოხის გადამტრევა ვიღაცაზე, კაცობრიობა არის ერთი დიდი ორგანიზმი, ამიტომ ის ზოგჯერ გადის პროცესებს, აი ყველაზე ახლო რომ ვინც არის ამ პროცესებთან აი ეს კავკასიერაც ახსენეთ, როცა მე პირველი ვგზნობ რაღაცა თავის წყავზე გადის იმ ბიბლიურ პროცესებს რა. ეს არის ბიბლიური პროცესი, არ არის მარტო ის რომ ქრისტე მოვიდა ჯვარს აცვეს 2000 წლის წინ, არამედ ეს არის ყოველდღე ქრისტეს გაკრა და უშეთ კეთილის და ბოროტის ბრძოლა, თუნდაც არავის არ მშესმენა ერთმანეთის ყვირილი კივილი ცივილი, როცა თუნდაც 90-იან წლების დასაწყისში გახსენეთ რომ ოჯახები დაინგრა, ერთი იყო ოპოზიცია მეორე ოპოზიცია, ხო იგი ანალოგიურია სამწუხაროდ განმეორდა ძალიან პატარა ციკლური დროი, ხვაც რომ გამოსავალი არის რომ ის საკვანძო პიროვნებები რომლებიც არიან პოლიტიკაში, სულიერებაში, მხატვრობაში, მუსიკაში, ყველა დარგში ის ინტელექტუალური ელიტა საზოგადოების რომ ის არც ერთ ხარეს არ იყოს, ის იყოს შემაერთებელი რგოლი და არა გამყოფი საზოგადოების, ასევე ეს ეხება ჯარს, ესევე ეხება მასწავლებლებს, ესევე ეხება ექიმებს, ღვთებს და ყველას, არ შეიძლება თემი იყოს და ხო არ მინდა რომ დავასრულოთ ეს თემი, მაგრამ სამწუხაროდ დრო აღარ იძლება ამ საშუალებას, ძალიან დიდი მადლობა, მე ვფიქრობ რომ თავარი მესიჯი ნათქვამია, მშვიდობიანი თუნდა განვლოთ ეს პერიოდი და მეგებ მშვიდობები, სულ ცოტა ხნით მომავალ შეხვედრამდე. პიარის მამა ედუარდ ბერნაეზე ამბობდა.